შთამბეჭდავი ნახტომები გაქვს. მინდოდა რა ეს რომ ხტომა მქონოდა, ნუ ეხლა ლოგიკურია და მაშინ სოფელში ვიზრდებოდი და ესე ყველა მაგარ მოცეკვავეს ტვინს ვუჭამდი მოკლედ რა, ეხლაც არიან ჩემთან მოზარდები რომ წერენ ეს როგორ ეს ტეხილი ვიცეკვე და კარგია რაღაც და ეს და რა არ ვიცი როგორ, მაგრამ ირაკლი მელქაძეს აი იმ პერიოდში, როცა სეულში ცეკვავდა, დავუკავშირდი, როგორ მოხდა ეს დაკავშირება, არ მახსოვს სიმართლე გითხრათ და აი ადამიანმა წარმოიდგინე ღამე იყო ოჯახიდან დამირეკა სკაიპით. კაი. ვისაუბრეთ და აი დეტალურად ამიხსნა, როგორ უნდა განვავითარო მე ხტომა. სიმაღლეზე ხტომა და ზუსტად მოიცა ერთ წამი. არ იცნობდი? არა, არა, მე ვიცნობდი მხოლოდ ვიდეოები. ვიდეო როგორც ხდება ეხლა ცეკვაზე უზომოდ შეყვარებული ბავშვი ვინც არის დღეს ხო, ისე მიცნობს მე. გამორჩეულ იმას მიწერე. კი, მივწერე რა და და ესე დაგირეკა და ჩაგიჯდა და აგიხსნა. კი, და მაგიტო ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან. ზუსტად ეგ მითხრა, რომ მაცადე ეხლა მე შენ ორი წუთი დაგირეკავ, დამირეკა და ამიხსნა აი დეტალურად, რომ ჯერ დაიწყე პატარა, რაღაცა ესე გააკეთე, აი დეტალურად რა, მოკლედ.